وكاين გავეცანით ორბიტალის იდეას. ზოგადად როცა ვფიქრობთ ელექტრონომზე ატომის გარშემო, არ ვფიქრობთ მასე როგორც პლანეტაზე, თქვათ, ვარსკვლავის გარშემო, როგორც მოძრაობს, ხო? იმიტომ რომ სინამდვილეში სვანაირი კანონებით მოძრაობს ის ატომის გარშემო და როცა ვფიქრობთ იმაზე თუ სად არის სივრცეში ელექტრონი, ვაკვი르დებით ალბათობებს. და სწორედ ორბიტალები გვაძლევენ აი ამ ალბათობებს, ანუ აი მეტად ალბათური სად არის რომ ატომის გარშემო სივრცეში ვიპოვოთ ელექტრონი. და აი აქ დიაგრამა გვაქვს მოცემული, რომელიც გვიჩვენებს სხვადასხვა ტიპის ორბიტალებს, რომლებიც სხვადასხვა ქეშრებს ეკუთვნით, რომლებიც სხვადასხვა შრეს ეკუთვნის თავის მხრივ, აი როგორ გვაქვს. ეს ქეშრე, პ ქეშრე თავის პ ორბიტალებით, დ ქეშრე და f ქეშრე ეგენი გვაქვს მოცემული. ვიცით რომ თითო ორბიტალი იტევს 2 ელექტრონს, ამიტომ s ქეშრაზე გვექნება 2 ელექტრონი, p ქეშრაზე გვექნება 6 ელექტრონი, ანუ ეს არის ერთი ორბიტალი, ორი ორბიტალი და სამი ორბიტალი, ხა? შემდეგ d-ქვეშ რაზე გვექნება 10, ანუ d-ში შეიძლება მაქსიმუმ 10 ტაიდიოს და f-ზე გვექნება 14. მოდი ახლა სხვადასხვა ატომს დავაგვირდეთ, აი, გამოვიგენოთ პერიოდული ცხრილი ელემენტების და დავაკვირდეთ სხვადასხვა ატომის ელექტრონულ კონფიგურაციას. სხვადასხვა ელემენტის ელექტრონულ კონფიგურაციას დავიწყოთ უმარტივესიც, რომელიც არის წყალბადი. ახლა წყალბადს რომ დაუკვირდეთ, ვიცით რომ ერთი ელექტრონი უნდა კონდეს. ანუ მისი მუხტი არისvirtuell ერთი და შესაბამისად ერთი ელექტრონი უნდა კონდეს ნორმალურ მდგომარეობაში. და ვიცით რომ რადგან ერთი შრე ექნება მხოლოდ რომელსაც შეაოსებს ეს ელექტრონი, პირველ შრეზე იქნება. პირველი შრის პირველ ქეშრეზე, ანუ სიმდურში და პარაკი زد მეტი არის ახლა, წალბადის შემთხვევაში, მაგრამ მაინც ფორმულურად რომ მივყვეთ და დაждდება ერთი ელექტრონი, ხო, იმიტომ რომ სულ ორის დატევა შეუძლია, მაგრამ ერთი ელექტრონთან გვაქვს საქმე, ამიტომ პირველი შრე S ქეშრე ერთი ელექტრონი. ეს არის და ესა, ეს არის კონფიგურაცია წყალბადის. შემდეგ მოდის ჰელიუმი. ჰელიუმს განაჩნია 2 ელექტრონი და წყალბადის მსგავსად პირველ შრეზე S ქვეშრეზე მოთავស្დება 2 ელექტრონი და ამიც შეივსება უკვე S ქვეშრე ანუ პირველ შრეს მოურჩით პრაქტიკულად და შემდეგი მოდის ლითიუმი. ლითიუმს აქვს 3 ელექტრონი, რაც ნიშნავს, რომ პირველი 2 ელექტრონი შეავსებს პირველი შრის S ქუშრეს და შემდეგ უკვე მომდევნო ელექტრონი გადავა მეორე შრეზე და ისევ პირველი უნდა შეივსოს S ქუშრე, ამიტომ მან მან დაჯდება ეს ერთი ელექტრონი. შემდეგ მოდის ბერილიუმი. ბერილიუმი თავისი 4 ელექტრონიც ლითიუმის მსგავსად პირველი 2 ელექტრონი შეავსებს პირველი შრის S ქუშრეს და მეორე მეორე წყვილი ელექტრონები შეავსებს მეორე შრის S ქვეშრეს, ხო? ანუ ჯერჯერობით ყველაფერი სტანდარტულად მიდის. და შემდეგ მოდის ბორი. ბორთან უკვე ცოტა უფრო საინტერესო ხდება რაღაცები. აქვს ხუთი ელექტრონი, ისევ სტანდარტულად პირველი შრე შეივსო, გადავედით მეორე შრეზე, მეორე შრის შევსებისას პირველ რიგში S ქვეშრეს ვავსებთ და კიდევ მორჩა 1 ელექტრონი, ეს არის 4, ბორს აქვს 5. ამიტომ ახლა გადავდივართ მეორე შრის ა ქუშრეს და ერთი ელექტრონი მოთავსდება მანდ. ხა? ანუ გადავედით უკვე p ორბიტალების შევსებაზე. შემდეგ მოდის ნახშირბადი. ნახშირბადსაც მსგავსად ექნება სიტუაცია 1s2, 2s2 და 2p უკვე 2, ხა? იმიტომ რომ კიდე ერთი ელექტრონი მოთავსდა აქ. ახლა ხვდებით ალბათ რომ ასე თუ გავუყევით რაღაც დიდ ელემენტებს თუ მივადექითს, სადაც უფრო მეტი ელექტრონია, საკმაოდ ჩაიხლართება და ბევრი იქნება საწერი, ხა? ამიტომ იყინებენ ესეთ აღნიშნას, იყინებენ ინერტული აირების ინერტული აირის აგნიშნოს ელექტრონული კონფიგურაციის დაწერისას, რაც ნიშნავს იმას, რომ როცა ვწერ ელემენტის ელექტრონულ ელექტრონულ კონფიგურაციას, ვითვალისწინებ მისი წინა ინერტული აირის ელექტრონულ კონფიგურაციას. ამ შემთხვევაში ეს არის ჰელიუმი და უბრალოდ ვამბობ, რომ ჰელიუმი, როგორი ელექტრონული კონფიგურაციისაცაა იგივე ელექტრონული კონფიგურაცია აქვს ამ შემთხვევაში ნახშირბადსაც რაღაც ამ დე და ნუ აქ თუ დაუკვირდებით მხოლოდ 1s2 არის ხო რაც საერთო აქვს და მეរស საერთო რაც არ აქვთ იმას უკვე მიუწერ რომ ნახშირბადის ელექტრონული კონფიგურაცია გამოვიდეს ხა ეხლა ამ შემთხვევაში დიდი განსხვავება არ არის ამ ჩანაწერში მაგრამ სადღაცაი ამ ელემენტს რომ წერდემ მაშინ კარგი იქნება რომ მარტო არგონის ა კონფიგურაცია დავწეროთ და დანარჩენი ყველასე არ გავითვალეს ძინა ხო? Ну ეგ გამოჩდება მომავალში, მაგრამ აი ასეთი აغნიშნვით გაცილებით უფრო შემოკლებულად შეგვიძლია დავწეროთ სხვადასხვა ელემენტის ელექტრონული კონფიგურაცია.